ყადაღა მეორედ მაესტროს კუთვნილი კიდევ 8000 თეფში პროკურატურის მოთხოვნით დააყადაღეს. მაესტროს ხელმძღვანელობა სასამართლოს გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოში გასაჩივრებას გეგმავს. მანამდე ტელეკომპანიისთვის სატელიტური ანტენების მიწოდება დროებით შეჩერებულია. Maestros satelituri antenebis morigi partia daugadaghes. Telekompaniis generalur direktors ami shesakheb ekonomikuri gaformebis zonidan atsnobes. Damikavshirden sabajodan da mitkhres ro es tvirtits daqadaghebulia im ganchinebis saphudzolze rats gamoitana sasamartlom prokuraturis shvamdgomlobit. Როგორც კომპანიის გენერალური დირექტორი ამბობს, ზარალი, რომელიც მაესტროს მიადგა, საშუალოდ 150-დან 200,000 დოლარამდე მერყეობს. არის ზარალი, იმიტომ რომ ეს გადამზიდავი კომპანია, ვინც გვემსახურებოდა, იმის მანქანები ჩავიდა საწყობმა არ მიიღო დგას სადგომზე და ასე შემდეგ. ზარალი ძალიან დიდია. თბილისის საქალაქო სასამართლომ პროკურატურის მოთხოვნით მაესტროს კუთვნილი 8000 ანტენა რამდენიმე დღის წინაც დააყადაღა. Telekompaniis ganchadebit antenebi mauzqeblobis gapartoebis miznit mosakhleobistvis shegavatiani pirobebit unda mieqidat. Tumtsa prokuraturam es amomrchevlis mosqidvis tvaltmaktsur gegmat sheapasa. გამოძიებას აქვს საკმარისი მტკიცებულებები, რომლის მიხედვითაც შეფესე მაესტრომ პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული კომპანიის შეფესე ელიტა ბურჯის წარმომადგენელთა მიდიდებით თვალთვაქსური გარიგების გზით საქართველოში შემოიტანა ათასობით სატელიტური ანტენა, რომელიც უნდა დარიგებულიყო ქართული ოცნების სასარგებლოდ. ეს განცხადება გენერალურმა პროკურატურამ ანტენების მეორეჯერ დაყადაღების შემდეგ გაავრცელა. ბუნებრივია, ჩვენ ამასაც გავასაჩივრებთ ამ დადგენილ წესით, ისე ვიმეორებდო, დიდი მოლოდინი არ აქვს, რომ ეს საჩივარი იქნება დაკმაყოფილებული, თუმცა ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ შემდგომში საერთაშორისო სასამართლოებმა მიიღონ ეს საქმე წარმოებაში და შესაბამისად შეაფასონ რამდენად კანონიერად იქნა გამოტანილი მოცემული გადაწყვეტილებები. ტელეკომპანიის ხელმძღვანელობა მომხდართან დაკავშირებით საგანგებო განცხადების გავრცელებას ხვალ გეგმავს. მისი ინფორმაციით ამჟამად საბაჟოზე მაესტროს კუთვნილი 17000-მდე ანტენაა დაყადაღებული.